და გამოშვების ბოლოს თბილისში ჯეიმს ბონდის 50 წლის იუბილეს აღნიშნავენ. თეატრის მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი გამოფენას აწყობს. ექსპოზიციაზე მისული დამთვალიერებელი დღემდე უცნობ 40 ფოტოს იხილავს. პრეზენტაცია 1 ნოემბერს კინოთეატრ ამირანში გაიმართება, შემდეგ კი სურათები ხელოვნების სასახლეში გადაინაცვლებს. და მოდი ჯონს დაურეკავ და შენც უთხარი სამწუხაროდ როგორ ხო? ოსკარის აკადემიის მარგარიტ ჰერიკის ბიბლიოთეკამ საქართველოში გამოაგზავნა ძალიან ძვირფასი კოლექცია, რადგან იცით, რომ ჯეიმს ბონდის 50 წლის იუბილეს აღნიშნავს მთელი კინოსამყარო და ჩვენი მუზეუმიც ამ პროცესს გამოეხმაურა. 50 ფოტოს ექსკლუზიური გამოფენის უფლება მოგვეცა ჩვენ. აქ არის ასახული ჯეიმს ბონდის მთელი ეპოქა, ყველა მთავარი გმირი. გადავწყვიტეთ, რომ ჯეიმს ბონდის იუბილეს და ახალი ფილმის პრემიერას ჩვენც პომპეზურად შევხვედროდით. წელს ძალიან მიხარია, რომ ბილაინი იქნება კინოთეატრ ამირანში ჯეიმს ბონდის პრემიერის მასპინძელი.